გავიდა 2019 წელიც, მოდის ძალიან კაი, ლამაზი, გემრიელი, ძალიან საინტერესო წელი 2020 წელი, 2020. თან ესეთი მეტალის ვირთხის იძახიან, რომ წარმატებები იქნება ბევრი, ხო, ბევრი მიღწევები და ძალიან საინტერესო, მოკლედ წინა წელი იყო საკმაოდ ძიმე პოლიტიკური თვალსაზრისით, რომელიც ყველაფერზე მოქმედებს ჩვენ და სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ როგორც ისე წინა მთავრობების და ყველა წინა მთავრობის 1993 წლიდან, რა თქმა უნდა, ამასაც უძლებ და კიდევ ბევრს გაუძლებთ. ხო, სულ ის მახსენდება ამტანები, რომ იყო გადაცემა და სულ ფიქრობდი რა პროექტია და რა თურმე გვამზადებდნენ ქვეყანას ამტანობისკენ და ვიტანთ ამ ყველაფერს და იმედია, რომ უკვე შემდეგი წლიდან და შემდეგი წლის წლებიდან უკვე აღარ გვექნება ესეთი ასატანი რაღაცეები პირიქით, გვექნება წინსულის წარმატების წელი. ჩვენ და სასიკეთოთ, ჩვენი კომპანია, ჩვენი პროდუქცია ძალიან ეფექტურია და ხშირ შემთხვევაში მაშინაც კი, როცა ყველაფერი სხვა გზა გადაწურულია, რა თქმა უნდა, მე ჯერ წინ არ უძლებ მოვლენებს და მე ყველაფერს მოგიყვებით. მოკლედ, კიდევ ერთხელ გილოცავ დამდეგ 2020 წელს, გისურვებთ ბევრ წარმატებებს, იმდენ წარმატებას, რამდენსაც თქვენ თვითონ უსურვებთ, საკუთარ თავზე თქვენთან დაუშვებთ, ხო? და ჩვენ რა თქმა უნდა ისევ და ისევ გავაგრძელებთ იმ პოლიტიკას, იმ მიმართულებას, სიურპრიზებს, ყველაფერს ის რაც გქონდა და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ მარკეტინგი, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, ყველაზე კაია ამ ეტაპზე სოფლიოში, ესეთი მარკეტინგი არც კომპანიას არ აქვს. აი ეს იყო ის მოკლე ჩათო, რაც მინდოდა, ესე იგი, გამეკეთებინა და კიდევ ერთხელ მომელოცა დამდეგი ახალი 2020 წელი, დამდეგი შობა, წარსული შობა, კათოლიკური, ჩვენი მართლმადიდებლური შობა და ნუ ყველაფერი ის, რაც მოხდება უკვე შემდეგ წელიწადში. მადლობთ ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე გაისათ, ანუ ერთ წელიწადში, ნახვამდის.